სახელმწიფო უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტი არ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტი. ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ის არ დგას იმ რიგში სხვა მნიშვნელოვან კანონპროექტებთან ერთად. ეს გაცილებით მეტია. ეს არის ტესტი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხელისუფლების. ეს არის საქართველოს დემოკრატიული მოდერნიზაციისკენ ძალიან მნიშვნელოვანი გადასადგმელი ნაბიჯი. საქართველოს ვერც ერთმა ხელისუფლებამ ერთიანად თუ ცალცალკე იგორ გიორგაძის კაგებემ თუ კვირაიას და თარგამაძის შინაგან საქმეთა სამინისტრომ თუ ვანო მერაბიშვილის ენკავედემ ვერ შეძლო პასუხი გაეცა ფუნდამენტური კითხვისთვის. ჩვენ ვართ ახლო საბჭოთა კავშირთან და ვართ პოსაბჭო ეტაპზე, თუ ჩვენ მივისწრაფით დემოკრატიული სახელმწიფოსკენ. ჩვენ გვინდა ინსტიტუციონალიზაცია, თუ ჩვენ გვინდა ტოტალიტარული სისტემა, ავტორიტარული რეჟიმი და ის ინსტიტუცია, რომელიც ამას უზრუნველყოფს. ჩვენ დღეს გარღვევის სტადიაში ვართ, ამიტომ ჩვენ ძალიან სერიოზულად უდგებით ამ საკითხს. ფრაქცია რესპუბლიკელები, რესპუბლიკური პარტია ძალიან კატეგორიულად მოითხოვს იმას, რომ არც ნარჩენი ODR-ის, არც მიმსგავსება ODR-ის, არც ძალიან შელამაზებული ტერმინი ODR-ის ფუნქციის, თუნდაც ნაწილობრივი, ჩვენ არ გვჭირდება მომავალში. ჩვენ შარშან შემოდგომაზე დავიწყეთ, დავაანონსეთ პროკურატურის რეფორმა, შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, ბევრი სხვა რეფორმა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევა. ამასთანავე ჩვენ ვხედავთ, რომ აღმასრულებელი ხელისუფლება ძალიან ბევრს მუშაობს, ძალიან კარგი მიმართულების არის ეს პროექტი. მე ვესწრებოდი იურიდიული კომიტეტის განხილვის იმ ნაწილს, რომელიც ეხებოდა სწორედ მეკავშირე ოფიცრის საკითხს. ძალიან კონსტრუქციული იყო ეგ მჟელობა, ძალიან ღია დაპირება მივიღეთ ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლისგან, რომ ევროპული სტანდარტი ჩვენ გვეცოდინებოდა, მაგიდაზე დაიდებოდა და იმედი ვაქვს, რომ ძალიან მალე შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ პირობას შეასრულებს. არა ცალკეული მაგალითებით ესტონეთში რა ხდება, ან სადმე სხვაგან ზეპირად მოწოდებული, არამედ დეტალურად განხილული უნდა იყოს საქართველოს პარლამენტში მთავრობის ამ კარგი ინიციატივის საუკეთესო კანონად ჩამოყალიბების მიზნით. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანო ერთობლივი მუშაობით ამ სერიოზული გამოწვევის წინაშე ძალიან კარგი მნიშვნელოვანი კანონის მიღებას. ამ კანონსაც გულისხმობდა პროკურატურის კანონსაც და ბევრ სხვას, რაც ამ მოწვევის პარლამენტში ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში ჩირდება. ჩვენ პოსაბჭოურობა უნდა დავამთავროთ, ჩვენ დემოკრატიული მოდერნიზაცია გვჭირდება და ამიტომ ჩვენ საბჭოთა პოსაბჭოთა ნარჩენები არ გვჭირდება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, უნდა იყოს სრული ნდობა. ის, რომ შევარდაძე სააკაშვილის ხელისუფლება ემყარებოდა საბჭოურ სისტემას, სრულიადაც არ არის ჩემთვის რაიმე ღირებული, რომ ჩვენ რა კი მათ უჯობი ვართ და ბევრი თვალსა ისინ რა თქმა უნდა უჯობი ვართ. ჩვენ არა გვაქვს არც რეპრესიული მანქანა და არც პროპაგანდის მანქანა, ჩვენ თავისუფალ არჩევნებს ვატარებთ, ჩვენი ხელისუფლების პირობებში სუნ თქვა შეიძლება და ამ თვალსა ისინ ბუნებრივია ჯერჯერობით ოპონენტები არ აქვს ყოველ შემთხვევაში ყოფილი ხელისუფლების სახით, ისინი თავად იმძვიან ოპოზიციაში ადგილის შესანარჩუნებლად, მაგრამ ის, რომ ჩვენ ჩვენს წინამორბედებს ჯობი ვართ, ეს არ არის საკმარისი. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ ნაბიჯი გადავდგათ სანახევრო. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ მეორე მოსმენისთვის შინაგან საქმეთა სამინისტრო სერიოზულად მოეკიდება ამ ერთი კონკრეტული საკითხის დეტალურად განხილვას კრიტერიუმებით,
მეკავშირე ოფიცერი ვინ არის, რა არის, სად არის, რა უფლებებით არის და რომელ ქვეყანაში რა დემოკრატიული სტანდარტი არეგულირებს ამ ვითარებას, ამის ჩვენები და დადასტურებთ. ვარლობთ. მადლობთ ბატონო.